გამარჯობათ, 4 დღე დიდი ბოდიში მოგაკელით კონტენტი, ვიყავი ძალიან დიდ მოგზაურობაში, ეხლაც დაღლილი ჩამოვედი. ფაქტობრივად მთელ საფრანგეთს ერთი კარგი დიდი წრია მოვარტყი და აი ამ მთელი გზის განმავლობაში იმას ვფიქრობდი, რაც აი ამ ფილმებში ხდება მეთქი, ოღონდ ის არ დამემართოს მეთქი და ეხლა დაგიხსახელებთ 5 ტოპ კომედიას, რომელიც მე ძალიან მიყვარს და რომელიც ეხება მოგზაურობას. და ნომერ პირველი ჩემს სიაში შედის ფილმი Due Date 2010 წლის, რობერტ დაუნი უმცროსისა და ზაკ გალიფიანაკისის დუეტით. ნომერ მეორე ჩემს სიაში შედის ჩვენ ვართ მილერები, ძალიან მიყვარს ეს ფილმი, კრიმინალური კომედია, შავი ჰუმორი ძალიან ახსავს. ვისაც აქ აქვს ნაყურები, ჩემი საყვარელი მომენტი არის, როცა მექსიკელ პოლიციელს გადაეყრებიან. მესამე კი რა თქმა უნდა, ჩემ ტოპეულში აუცილებლად უნდა შევიდეს ევროტური, რა თქმა უნდა, ქართული გახმოვანებით, ძალიან მიყვარს ეს ფილმი. ასევე ძალიან მიყვარს ფილმი არ დადეგები 2015 წლის, ძალიან მშვენიერი საოჯახო კომედია, შავი ჰუმორით სავსე. სიას დავასრულებ როად ტრიპით, საგზაო მოგზაურობით 2000 წლის ფილმია და ეს არის ალბათ ის პირველი კომედია, რომელიც მე მოგზაურობაზე ვუყურე და ძალიან გირჩევთ. თქვენ სასიამოვნო ყურებას გისურვებთ, მე გამომიწერეთ, გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.